Oleksandro Panipolovi სოციალურ ქსელში აქვეყნებს ვიდეოს, სადაც ლევან წულაძისა და მანანა კოზაკოვას ქალიშვილის თინათინის ერთ-ერთი პერფორმანსია ასახული. ის თითების თეატრის მონაწილეა და საკმაოდ საინტერესო პერფორმანს გვთავაზობს. მის გამოსვლას აუდიტორიაში აპლოდისმენტები მოჰყვა. Сахиоби და телесахе Байя Дуалишвили мале формулас етерში ახალ გადაცემას წაიყვანს. Ეს არის ток-шоу სახელწოდებით Байястан. Ახლახან გავრცელებულ ანონსში აღნიშნულია: "Арици виселапарако, илапараке Байястан". Გადაცემა 28 მარტიდან იქნება ეთერში ყოველ შაბათს ჩემი ცოლის დაქალების შემდეგ. Მეგობრებმა და კოლეგებმა ანრი ჯოხაძემ და ნინი ბადურაშვილმა ძველ სიმღერაზე ახალი დუეტი ჩაწერეს და პრაიმ შოუს მაყურებელს წარუდგინეს. სიმღერის ავტორი გია მაჭარაშვილი გახლავთ, ტექსტი ლალის ხირტლაძეს ეკუთვნის. სიმღერის სახელწოდებაა „საღამომდე“, რომელსაც ორიგინალში მერაბ სეფაშვილი ასრულებდა.